ურთიერთ გამომრიცხავ განცხადებებს ხელისუფლების მხრიდან და ხელმომწერი პარტიების მხრიდან, თუ ვის შეეხება კონვენცია. Როგორც ჩანს, საბოლოო ჯამში მაინც არის ძალიან სერიოზული საფრთხე იმისი, რომ ხელისუფლებამ გაიტანოს თავისი ვარიანტი და ეს ამნისტია შეეხოს როგორც მეთოფეებს იმ დღევანდელს, ვინც ესროდა ჩვენს მოქალაქეებს ტყვიას, ასევე მეორე მხარეს. ამიტომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობისათვის არის სრულიად მიუღებელი, რომ ამნისტიის კანონი გამოყენებული იქნას ისეთი პირების მიერ, ვინც საქართველოს თავისუფლებას და თავისუფლების დაცვისათვის გამოსულ ადამიანებს ესროდა ტყვიას. Ასევე ძალიან ბუნდოვანი არის მიმართება იმასთან, შეეხება თუ არა ეს ბრძანების გამცემებს. Როგორც ჩანს, საბოლოო ჯამში მთავრობა გააკეთებს ყველაფერს იმისათვის, რათა როგორც ბრძანების გამცემები, ისევე ის ადამიანები, ვინც ტყვიას ესროდა ჩვენს მოქალაქეებს, არიდოს პასუხისგებლობას. Როგორ დაუპირისპირდება ამას ოპოზიციური პარტიების ის ნაწილი, რომელმაც ხელი მოაწერა ამ შეთანხმებას, ამას დავინახავთ უახლოეს დღეებში. Რა უნდა იყოს ოპოზიციის პასუხი, თუ ჩაიწერა მათ შორის, რომ ეს ამნისტია შეერქება თამფირებს? ოპოზიციამ საკანონმდებლო პროექტმა წარადგინოს, ბოიკოტი უნდა გამოაცხადოს, აი რა ფორმა შეიძლება მიიღოს ამ ყველაფერმა? Წინაპირობა პარლამენტში შესვლის იყო სწორედ ეს ამნისტიის კანონი. ხო, თუ ეს ამნისტიის კანონი არ ჩავარდება, ალბათ ლოგიკური არის, რომ ამ პარტიებმა თქვან, რომ ისინი არიან მოტყუებულები და ისინი აღარ გააგრძელებენ პარლამენტში საქმიანობას. რამდენად გადადგამენ ასეთ ნაბიჯს, ეხლა ეს ამის შესახებ ალბათ მათ უნდა კითხოთ. ბატონო, და რაც შეეხება არჩილ ქალაქვაძეს, გავრცელდა ინფორმაცია, რომ ის შეიძლება გახდეს თბილისის მერის კანდიდატი ქართული ოცნების. და აქვე რა ვერსია გაქვთ თქვენ, რატომ შეიძლება დაედაობინა მას ქართული ოცნების საკმაოდ მაღალი პოსტზე? Ვერაფერს ვერ გეტყვით, რით იყო განპირობებული თალაკოძის წასვლა. ერთი რამ ცხადი არის, რომ ქართულ ოცნებაში მაღალი თანამდებობის პირებიც კი იცვლებიან, როგორც თოჯინები, და სრულიად ცხადი არის, რომ ეს გადანაცვლებები ხდება ერთი უხილავი ხელის მიერ, და ეს არის ბიძინა ივანიშვილი. ახლა ვის დააყენებენ მერობის კანდიდატად, ან რა იქნება სხვა პოზიცია, რომელიც შეიძლება დაიკავოს თალაკვაძე, მე ჩემთვის არ არის ცნობილი. ნებისმიერ შემთხვევაში აი ამ გადანაცვლებებით არ იცვლება მთავარი არსი, რომ ხელისუფლების სათავეში არის პოლიტიკური ძალა, რომელიც არაფორმალური გზით იმართება და ამ არაფორმალური გზით მართონ ქვეყანა მიიყვანა უკიდურეს კრიზისამდე. Თუ იქნება თბილისის მერობის კანდიდატი არჩილ თალაკვაძე, როგორ ფიქრობთ, მას შანსი ექნება გამარჯვების? Მე ვფიქრობ, ქართულ ოცნებას აღარც ერთ არჩევნებში, რომელიც საქართველოში იქნება, არ აქვს არანაირი შანსი გამარჯვების. ნებისმიერი კანდიდატი, ვისაც არ დააყენებენ, არის ძალიან სერიოზული დარტყმის ქვეშ ქართველი ხალხის მხრიდან, ქართველი ამომრჩევლის მხრიდან. Ну, უნდა იყოს რაღაცა კოსმოსური მასშტაბები გაყალბების იმისათვის, რომ ქართული ოცნების რომელიმე კანდიდატმა მიაღწიოს ახლა არჩევნებზე წარმატებას და ამ ტიპის გაყალბებას ნამდვილად არავინ აღარ დაუშვებს საქართველოში. მოგაცნეთ კიდევ რამდენი 2 წუთი კადრს გადავიღე. 2 წუთი. რაც შეეხება მერია როგორც